დიასპორა და დევნილ ემიგრანტთა მხარდაჭერა. ეს გახლავთ იუსტიციისა და სამოქალაქო ინტეგრაციის საკითხებში აფხაზეთის მინისტრის აპარატის ქვეპროგრამა, რომელიც ითვალისწინებს დიასპორულ ორგანიზაციებთან და დევნილ ემიგრანტებთან ურთიერთობის გაღრმავებას და ერთობლივი ღონისძიებების განხორციელებას. ქვეპროგრამა ხელს შეუწყობს დიასპორის როგორც საერთაშორისო რესურსის გამოყენებას ქართულ-აფხაზურ დიალოგში. მისი მიზანია აფხაზეთიდან დევნილ ემიგრანტთა მხარდაჭერის ხელშეწყობა, მათი პრობლემების იდენტიფიცირება, მათი საჭიროებების შესაბამისად საქმიანობის დაგეგმვა და განხორციელება. ამასთანავე აფხაზეთის თემატიკის პოპულარიზაცია და აფხაზეთის არაღიარების პოლიტიკის ხელშეწყობა და ან მიმართულებით საერთაშორისო ორგანიზაციებთან, უნივერსიტეტებთან და სამოქალაქო საზოგადოებრივ ორგანიზაციებთან თანამშრომლობა. მიზნობრივ ჯგუფს აფხაზეთიდან დევნილი საზოგადოება, ოკუპირებულ ტერიტორიაზე მცხოვრები მოქალაქეები, სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლები და საზღვარგარეთ მცხოვრები დევნილი თანამემამულეები, დიასპორული ორგანიზაციები, აფხაზეთის თემატიკით დაინტერესებული საზოგადოება წარმოადგენენ.